და როგორ ეხმაურებიან ბაგრატის რეაბილიტაციის შეჩერებას დეპუტატები პარლამენტში დილიდან მეცხრე არხის კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა მუშაობს, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, გაკეთდა თუ არა ამ დროისთვის რაიმე განცხადება რეაბილიტაციის პროექტის შეჩერების შემდეგ? ნოდარ, გისმენთ. ეგ ბიუროს ხდება ამ წუთებში იმართება, თუმცა უმრავლესობის წარმომადგენლები იმყოფებიან პარლამენტის თავმჯდომარესთან კონსულტაციებზე. ჯერჯერობით უცნობია თუ რა საკითხებს განიხილავს ბიუროს ხდება. რაც შეეხება ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით, უმრავლესობას ამ ეტაპზე კომენტარები არ გაუკეთებია. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ოპოზიციის მოსაზრებები, თუ რას ფიქრობენ ისინი იმ განცხადებებზე, რომელიც ბოლო დღეს გაკეთდა, ასევე იუნესკოსთან დაკავშირებით, იუნესკოს იდან ამოღებასთან დაკავშირებით, პატრიარქის განცხადებასთან დაკავშირებით. ბატონ ლევან, მოგესალმებით. ბატონ ლევან მეფხვაძე, ვიცე-სპიკერი ქრისტიან დემოკრატებიდან. ბატონ ლევან, მოგესალმებით. რო გითხრათ, ანუ ზოგადად თქვენი მოსაზრება ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით, გუშინ პატრიარქმა გააკეთა განცხადება და თქვა, ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ცოტა განსხვავებული პოზიცია იმ ადამიანებისგან, რომლებიც რეაბილიტაციის წინამდე იყვნენ თავიდან და დასრულების იმ სახით რეფორმითაც შეძლოა. ჩვენ ყოველას გვინდა რომ ვიხილოთ ბაგრატის ტაძარი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ტაძარი არის ადგილი, სადაც ადამიანმა უნდა ილოცოს და ამ შემთხვევაში ღიაცის ქვეშ ჩვენ რამოდენიმეჯერ დავეხმარეთ თავის დროზე, რომ იქ რაღაც გადახურვითი სამუშაოები ყოფილიყო ძალიან ელემენტარულ დონეზე, რომ ბრევლი რომელიც იკრიბება თავზე არაწურდეს არათოდოს და შესაბამისად მიგვაჩნდა რომ მიესალმებით რომ იდეა იმისა, რომელიც 20 წელი არსებობს, რომ ბაგრატის ტაძარი გარკვეული ფორმით უნდა დასრულდეს, ამ იდეამ გარკვეულწილად გაიმარჯვა. მაგრამ მეორე საკითხია, რომ პროექტი თავისთავად გამჭვირვალე არ არის. როგორც ჩანს, კითხვები საპატრიარქოშიც არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია წავიგიხეთ ამ ბოლო დროს, ოჯების მიშენების თუ ლიფტების მიშენებლობის თუ გარკვეულწილად ისეთი თემების, რომელიც სასულიერო და საკულტო დაწესებულებასთან თუ ნაგებობასთან ნამდვილად არანაირი შეხება არ აქვს, იმიტომ რომ გუმბათი არის ლოცვის დროს ერთ-ერთი ყველაზე წმინდა ადგილი, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, რომელსაც მრევლი უყურებს, სადაც ვთქვათ, სადაც სიმბოლურად გამოხატულია მაცხოვრის გამოსახულება და განასახიერებს თავისთავად სწორედ იმ ადგილს, სადაც ყველაზე წმინდა და ვთქვათ, სპეტაკი ადგილი უნდა იყოს. შესაბამისად იყო ბუნებრივია ბევრი კითხვები, გუმბათში კეთდება ლიფტი, ეს ცოტა უნდა გაგზავნდეს თუ არა არსებული პროექტი, ბატონ ლევან? ამიტომ მე ჩვენ ფიქრობთ, რომ პატრიარქის კურთხევა ყურად უნდა იყოს ყველა. მე როგორც ვიცი, მისასალმებელია, რომ შესაბამი სტრუქტურა გამოეხმაურა და პროცესი გაჩერდა და ეს პროექტი ბუნებრივია უნდა გახდეს საჯარო, უნდა გახდეს საპატრიარქოსთვის ინფორმაცია მიწოდებული, საზოგადოებამ უნდა იცოდეს რაზეა საუბარი, სწორედ იმისაც, რომ არ მიიღოთ რაღაცა მოდერნ, რაღაცა მეტალიკა ფორმის არქიტექტურული ნაგებობა, რომელსაც დღეს, რომლის ესთეტიკა დღეს საქართველოს შეგურჩას გამეფებულია. დიდი მადლობა ბატონ ლევან მეფხაძე, ეს იყო ოპოზიციის მოსაზრება, რომელსაც გაიცანით. დღესვე ბიურომ უნდა იმსჯელოს ასევე ეს შეგეხებას ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც რამდენიმე შემოვიდა პარლამენტში და ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული მასტერის პრინციპის დანერგვას, ანუ საკაბელო მაუწყებლებს ავალდებულებს ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რომ ეთერში ჩართონ ყველა მაუწყებელი და ასევე ყველა თავად მაუწყებლებს კი ავალდებულებს ის, რომ ჩაერთონ ყველა საკაბელო მაუწყებლებს. დღეს გახდება ცნობილი, დარეგისტრირდება თუ არა ეს საკანონმდებლო ინიციატივა ბიუროს ხდომაზე. მადლობა დოდა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან.